თავისი პირველი მილიონი მან 35 წლის ასაკში იშოვა. ის ღარიბ ოჯახში გაიზარდა და ჯერ კიდევ ბავშვობიდანვე მისცა თავის თავს პირობა, რომ აუცილებლად გამდიდრდებოდა. ერთ-ერთ ინტერვიუში მან თქვა, რომ სიმდიდრე მას სურდა იმიტომ, რომ ეყიდა თავისუფლება. ფულმა მე მომცა იმი საშუალება, ვაკეთო ის, რაც მსურს და ფულის გამო არ ვიყო თავაზიანი იმ ადამიანებთან, რომლებიც არ მომწონს. აღნიშნა მან. ეს არის ჯეიმს როჯერსის დიდი ბიზნესი რადიო პალიტრისა და პალიტრა ტივის ეთერში. მე ვარ გიორგი კალანდაძე, გამარჯობა. ცხოვრებაში აუცილებლად დადგება ისეთი მომენტი, როდესაც უმნიშვნელოვანესი გაწყვეტილებები იქნება მისაღები. ასე დროს უამრავი ადამიანი გამოჩნდება, რომელსაც შენთვის ჩევის მოცემა ენდომება, თანაც ისე, რომ ეს არც გითხოვნია. ეცადეთ გახსოვდეთ, რომ თქვენი ცხოვრება მხოლოდ თქვენია და არა სხვისი. სანამ ვისმეს მიმართავდეთ დახმარებისთვის, თავად გაიაზრეთ, რა არის თქვენთვის მნიშვნელოვანი. ეს სიტყვები ეკუთვნის ადამიანს, რომელიც თავის ყოფილ ბიზნეს პარტნიორ ჯორჯ სოროსთან ერთად უოლ სტრიტის ნამდვილი სიმბოლოა. დღეს ის ბიზნეს სამწარმოო საქმიანობას უთავსებს და ამით ცდილობს ფართო საზოგადოებას ბიზნესის კეთების მიმართულებით სასარგებლო რჩევები მისცეს. ჯიმ, იგივე ჯეიმს ბილენდ როჯერს, უმცროსი 1952 წლის 19 ოქტომბერს ამერიკაში, მერილენდის შტატის ქალაქ ბალტომორში დაიბადა. მან ბავშვობა გაატარა ალაბამას შტატში, ქალაქ დემოპოლისში. 1964 წელს ჯიმმა იელის პრესტიჟული უნივერსიტეტი დაასრულა, სადაც ისტორიას სწავლობდა. 2 წლის თავზე კი მან კიდევ ერთი დიპლომი მიიღო. ამჯერად ოქსფორდის უნივერსიტეტის ბალიონ კოლეჯში ფილოსოფიას, პოლიტიკასა და ეკონომიას შეისწავლიდა. თავის წიგნში „როგორ უნდა გახადოთ თქვენი შვილები უფრო წარმატებულნი“, ჯიმ როჯერსი იგონებს თავის ბავშვობასა და იმ რჩევებს, რომელსაც მას მშობლები და სხვა კეთილის მყოფელები აძლევდნენ. როჯერსების ოჯახში 5 ვაჟი იზრდებოდა და მათგან ჯიმი ყველაზე უფროსი იყო. შესაბამისად, ბავშვობისას მისი დროის დიდი ნაწილი მიდიოდა პატარა ძმების მეთვალყურეობაში, რაც მას ძალიან არ მოსწონდა. ნაწილობრივ ეს გახდა კიდეც მიზეზი იმისა, რომ ჯიმს საკუთარი შვილები საკმაოდ გვიან ეყოლა. მანამდე მან ბიზნესის წარმატებით კეთებაც მოასწრო, გამომუშავებული ფულით დროის კარგად გატარებაც, მოგზაურობაც და როდესაც ყველაფერი მოპესრდა, ოჯახისა და შვილების შექმნისთვისაც მოიცალა. ციგნის თანახმად, უფროსი როჯერსი თავის უფროს ვაჟს ხშირად აძლევდა რჩევებს, თუ რისი გაკეთება იყო აუცილებელი და რისი კატეგორიულად მიუღებელი. ასეთ რჩევებს შორის იყო: იმუშავე გულისხმიერად, იფიქრე საკუთარი თავით, სხვებს სამართლიანად მოეკეცი და სხვა. ასე თუ ისე, ჯიმის ხასიათის ფორმირებაში ამ საუბრებმა გავლენა ნამდვილად მოახდინეს. სხვათა შორის წიგნში როჯერი აღწერს რა თავის ბავშვობას, ახსენებს იმ ეგრეწოდებულ სამეწარმეო საქმიანობას, რომელთაც გამოირჩეოდა იმ წლებში. მაგალითად, ერთხელ მამამისმა $100 ასესხა იმისათვის, რომ პატარა ჯიმს საკუთარი ბიზნესი დაეწყო. მანაც ეს ფული საზრიანად გამოიყენა. კერძოდ, იყიდა არახისის მოსახალი აპარატი და ბეისბოლის მატჩისას მოხალულ არახის ყიდდა. მალე ბიზნესი გაფართოვდა და ჯიმმაც თავისი უმცროსი ძმები დაიქირავა. 5 წლის თავზე ჯიმმა მამას ვალი $100 უკან დაუბრუნა. ამის პარალელურად ბანკში მის ანგარიშზე დამატებით $100 იყო. ჯიმი პატარა ქალაქ დემოპოლისში გაიზარდა. ამ ფრის მანძილზე მისი სურვილი იყო, ჰქონდა საკმარისი ფული, რათა ეკეთებინა ის, რაც ნამდვილად სურდა. 6 წლის ასაკში ჯიმი უკვე თავად გამოიმუშავებდა ჯიბის ფულს, აგროვებდა ბოთლებს ქალაქის ბეისბოლის მოედანზე. ბავშვობისა და თინეიჯერობის ასაკში მან არაერთი მსგავსი სამსახური გამოიცვალა. 15 წლის ასაკში ჯიმ როჯერს საკმარში თანხა მოუგროვდა საიმისოთ, რათა თავისი ამბიციები ნაწილობრივ მაინც დაეკმაყოფილებინა. საფონდო ბაზრით ჯიმ რობერტსი ჯერ კიდევ 1964 წელს დაინტერესდა, როდესაც ჯერ ისევ სტუდენტი კომპანია დომინგ ენ დომინიკში მუშაობდა, თუმცა შემდეგი იყო სწავლა ოქსფორდში და არმიაში სამსახური. 1970-იან წლებში ჯიმმა თავისი დიდი ოცნების ასრულებისკენ დაიწყო პირველი სერიოზული ნაბიჯების გადადგმა. თავდაპირველად ის საინვესტიციო კომპანიაში მოეწყო, სადაც ჯორჯ სოროსი, თავისი მომავალი ბიზნეს პარტნიორი და ფილანტროპი გაიცნო. მალე მომავალმა პარტნიორებმა დააარსეს საინვესტიციო ფონდი კვენტინ ფაინდ, რომლის პორტფელის მოცულობაც 10 წელიწადში 4200%-ზე მეტით გაიზარდა. თავისი ცხოვრების ეს პერიოდი ერთხელ ჯიმ როჯერსმა ასე დაახასიათა: მე ამ საქმეში არაიმდენად ფულის ინვესტირება მიზიდავდა იმ დროს, მე საკმარისი ფული არც მქონდა, არამედ ის, რომ თუ კი თქვენი ჭკვიანი და საზრიანი იყავით, მოგეთხოვებოდათ მხოლოდ ყურადღებით გედევნებინათ თვალყური, რაც მსოფლიოში ხდებოდა და ეს საკუთარ საქმიანობაში გამოგეყენებინათ. თავის ერთ-ერთ წიგნში ჯიმ როჯერსი წერს, თუ როგორ დაუშვა სერიოზული შეცდომა კარიერის დასაწყისში, როდესაც კოლეგების რჩევებს მისდია და გადაწყვეტილება დამოუკიდებლად არ მიიღო. მაშინ, როგორც უოლ სტრიტზე მომუშავე ახალბედამ ჩავთვალე, რომ უფრო გამოცდილ კოლეგებს გაცილებით მეტი ცოდნა ექნებოდათ
რასაც მე განსაკუთრებულად დიდ მნიშვნელობას ვანიჭებდი. იცით რა მოხდა ასეთ შემთხვევების დროს? თითოეული ჩემი ინვესტიცია უშედეგო დასრულდა, აღნიშნა ჯიმ როჯერსმა, რომელმაც მალე ამ ჩევაზე უარი თქვა. თავის წიგნში, როგორ უნდა გახადოთ თქვენი შვილები უფრო წარმატებულნი, ჯიმ როჯერსი იხსენებს ინტერვიუს მოცურავე ქალბატონთან, დონა დე ვერონასთან, რომელმაც 1964 წელს ტოკიოს ოლიმპიურ თამაშებზე 2 ოქროს მედალი აიღო. რეპორტიორმა აღნიშნა, რომ დე ვერონა მანამდე იყო უბრალოდ კარგი სპორტსმენი და არა პირველი მსოფლიოში და რა შეიცვალა მას შემდეგ. ამ რეპლიკას 17 წლის დონა დე ვერონამ ასეთი პასუხი გასცა. ადრემე თვალს ვადევნებდი სხვები როგორ ცურაობდნენ. გარკვეული დრო დამჭირდა საიმისოდ, რომ შემძლებოდა ყურადღება გამემახვილებინა მე როგორ ცურა. რა თქმა უნდა, დინების საწინააღმდეგოდ ცურვა რთულია, თუმცა როგორც ისტორია გვიჩვენებს, იმ ადამიანებმა, რომლებმაც ხანგრძლივ და სტაბილურ წარმატებას მიაღწიეს, საკუთარი კარიერა სწორედ ასე დაიწყეს, აღნიშნა ჯიმ როჯერსმა თავის წიგნში. მომავალი მილიარდერი 34-33 წლის იყო, როდესაც ფინანსისტთა ჯგუფში გაწევრიანება შესთავაზეს, რომლებიც რეგულარულად იკრიბებოდნენ სადილზე და განიხილავდნენ ერთმანეთის იდეებს. იმ დროს ჯიმი და მისი ბიზნეს პარტნიორი პირველ ნაბიჯებს გამდნენ ფონდ კვანტინ ფაინდის განვითარებისთვის. ახალგაზრდა ფინანსისტმა ეს შემოთავაზება საკმაოდ მნიშვნელოვნად ჩათვალა და პირველ შეხვედრაზე ცოტა აფორიაქებულიც კი მივიდა. საქმე ისაა, რომ ფინანსისტთა ჯგუფის სხვა წევრები თავისი საქმის ნამდვილი პროფესიონალები იყვნენ. ჯიმი კი თავის შესაძლებლობებში ნამდვილად არ იყო ბოლომდე დარწმუნებული. შეხვედრის ორგანიზატორმა ყოველ მონაწილეს შესთავაზა დაესახელებინა ობიექტი ინვესტიციისათვის. როდესაც ჯერი ჯიმამდე მივიდა, მან გამოთქვა მოსაზრება ინვესტიცია განეხორციელებინა კომპანიაში ლოქჰიდი. ეს იყო აეროკოსმოსური დარგის ფირმა. კომპანია ოდესღაც ძალიან მდიდარი იყო, მაგრამ 1970-იან წლებში განვითარების რთულ პერიოდს გადიოდა. სუფრაზე ერთმა თანამეინახემ თეატრალურად ჩაიჩურჩულა ისე, რომ ეს პირველ რიგში თავად ჯერის გაეგო. ვინდებს ფულს ასეთ სისულელეებში? ვის უნდა გაკოტრებული კომპანიის აქციები? 6 წლის თავზე კი ეს ორი ფინანსისტი ერთმანეთს ისევ შეხვდა პირისპირ და ჯიმა ძლივს შეიკავა თავი ბოროტად არ შეეხსენებინა მისთვის 6 წლის წინ გაკეთებული რეპლიკა. საქმე ისაა, რომ 6 წლის მანძილზე კომპანია ლოქიდ მარტინის აქციების ფასი 100-ჯერ იყო გაზრდილი, თანაც ზუსტად იმ მიზეზთა გამო, რომელიც ჯიმა ისტორიული სადილის დროს გამოთქვა. ლოქიდმა დახურა წამგებიანი მიმართულებები და ყურადღება მიმართა და მეტი ყურადღება გაამახვილა თავდაცვის სისტემის ელექტრონულ სექტორში. გარდა ამისა, ამერიკის მთავრობა ყოველწლიურად ზრდიდა თავდაცვის ბიზნესის განვითარებას. შედეგად, ეკონომიკური კრიზისის შემდეგ კომპანია ლოქიდს საქმეები კარგად წაუვიდა და კორპორაციის ზრდამ შთამბეჭდავი შედეგები მიიღო. მსგავსი ისტორია შემთხვა ჯიმ როჯერსს ჩინეთში ვიზიტისას. იმ დროს ამ ქვეყანას არც ისე კარგი რეპუტაცია ჰქონდა საერთაშორისო ინვესტორების თვალში. ჯერ კიდევ 1990-იან წლებშიც კი დასავლელი ინვესტორები ცდილობდნენ ნაკლებად განეხორციელებინათ ამ ქვეყანაში ინვესტიცია, თუმცა ის, ვინც გარისკა, ძალიან მდიდრები გახდნენ. არდა ჯიმ როჯერსი ერთ-ერთი პირველი იყო, რომელმაც ასეთი პროგნოზი ჯერ კიდევ 1980-იან წლებში გააკეთა. ჯიმ როჯერსმა ჩინეთის ეკონომიკის თაობაზე ინფორმაციის შეგროვება და ინვესტიციების ჩადება დაიწყო. ბევრი მისი კოლეგა ამ ნაბიჯს წინ დაუხედავსა და ზედმეტად რისკიანს უწოდებდა. მაგალითად, ეუბნებოდნენ, რომ ჩინეთის კომუნისტური მთავრობა მის ფულს კონფისკაციას გაუკეთებდა და მას ჩინეთის ბიუჯეტის სასარგებლოდ მიმართავდა, თუმცა ჯიმი მხოლოდ საკუთარი ინტუიციით მოქმედებდა. ამასთან, სანამ ფულს დააბანდებდა, ჯიმმა კარგად შეისწავლა, თუ როგორ ხდებოდა ჩინეთში გადაწყვეტილების მიღება უცხოური კაპიტალის შესახებ. ის გაეცნო ქვეყნის პოლიტიკურ სისტემას, შეისწავლა უმეტესობა კანონებისა, რომლებიც იმხანად ჩინეთში ბიზნესის საქმიანობას აწესრიგებდა და რაც მთავარია, მან ფეხით შემოიარა მთელი ჩინეთი და ადგილობრივ წესჩვეულებებს გაეცნო. გაირკვა, რომ ჩინეთში მილიარდზე მეტი შრომის უნარიანი ადამიანია, რომელსაც ჩვევა აქვს შემოსავლის მესამედი გადაინახოს. ეს უზარმაზარი თანხა იყო. გარდა ამისა, ჩინელი მუშახელი სამუშაოს დილით ადრე იწყებდა და გვიანობამდე საქმიანობდა. ერთ ჩინურ ქალაქში ჯიმი გაეცნო ადგილობრივ ფერმერს, რომელიც საკუთარ აგროპროდუქციას, მაგალითად ვაშს, მსოფლიოს წამყვან ბაზრებზე ეყიდა, იმიტომ, რომ ყოველდღიურად დაუღალავად მუშაობდა და მალე უზარმაზარი ბაღის მფლობელი გახდა. სხვაგან რესტორნებისა და სასტუმროების ქსელის მეპატრონე გაიცნო, სადაც მუშახელი მზის ამოსვლისთანავე მიდიოდა სამუშაოდ. თავის წიგში ჯიმ როჯერსი წერს 1980-იანი წლების ჩინეთზე. ჩინეთის ქალაქებში ახალგაზრდა ხალხი, რომლებიც უმაღლეს სასწავლებლებს ამთავრებენ, ცდილობენ იყვნენ უფრო წარმატებულები და მდიდრები, ვიდრე მათი მშობლები იყვნენ. მათ რუსულის ნაცვლად ინგლისურისა და იაპონურის შესწავლა დაიწყეს, რადგან მათ კარგად ესმოდა თუ ვინ ფლობს მსოფლიო კაპიტალს. არდა დასავლურ პრესაში საუბრობდნენ მხოლოდ მაო ძედუნის ჩინეთზე, რომელიც 1976 წელს გარდაიცვალა. რეკლამის შემდეგ განვრცო საუბარს ადამიანზე, რომელმაც უცხოელი ინვესტორებიდან ერთ-ერთმა პირველმა გარისკა და ინვესტიცია ჩინეთის ეკონომიკაში განახორციელა.
კარგად დააკვირდით მათ, ვინც წარმატებას მიაღწია. რა თქმა უნდა, შეიძლება ნებისმიერს გაუმართლოს, მაგრამ მე ვსაუბრობ მათზე, რომლებიც კვარცბერგიდან დიდხანს არ ჩამოდიან. ამასთან მნიშვნელობა არ აქვს, ისინი მხატვრები არიან, მუსიკოსები, მასწავლებლები თუ სხვა. ისინი საქმეს შემოქმედებითად უდგებიან, ასეთა კომპანიის შემთხვევაშიც. აღნიშნა ერთ-ერთ წიგნში ჯიმ როჯერსმა და მაგალითად მოიყვანა სტივ ჯობსი და კორპორაცია Apple. ჯიმ როჯერსის შემთხვევაში მნიშვნელოვანი აღმოჩნდა მისი შეხვედრა მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე გამოჩენილ ფინანსის და ფილანთროპ ჯორჯ სოროსთან. 1973 წელს სოროსმა როჯერსი მიიწვია თავის ახალ კომპანიაში და მასთან ერთად საქმიანობა განაგრძო. ახლად გამომცხონმა პარტნიორებმა ყურადღება გაამახვილეს ისეთ ცვლილებებზე ქვეყნების პოლიტიკურ-ეკონომიკურ ცხოვრებაში, რომლებსაც მსოფლიო ეკონომიკაზე შეცვლით დიდი გავლენა მოახდინა. ასეთად გამოდგა ფინანსური დერეგულირების გადაწყვეტილება, რომელმაც გაზარდა საბანკო სექტორის საინვესტიციო მიმზიდველობა. გარდა ამისა, სოროსი ერთ-ერთი პირველი იყო, რომელმაც გამოთვალა, რომ 1973 წელს არაბთან ომი ისრაელთან გაზრდიდა მოთხოვნას თავდაცვის მოწყობილობების მწარმოებელთა აქციებზე. ასევე გაკეთდა ზუსტი პროგნოზი, რომლის თანახმადაც პენტაგონმა ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესი დაარწმუნა, რომ აუცილებელი იყო სამხედრო შეიარაღების სექტორის დაფინანსების მნიშვნელოვანი ზრდა. მანამდე კი სოროსმა უზარმაზარი თანხები დააბანდა ასეთი წარმოების აქციებში. მალე ის გახდა კომპანია ლოქიდის უმსხვილესი გარეშე აუქციონერი. ერთხელ შვეიცარიაში სამთო კაბინაში მჯდომმა სოროსმა Financial Times-ის ახალ ნომერში წაიკითხა ბრიტანეთის მთავრობის გეგმების შესახებ. აღმოაჩინა ფინანსური დახმარება კომპანიისთვის Rolls-Royce-ი. მან მომენტალურად დაურეკა საკუთარ ბროკერს და ბრიტანეთის სახელმწიფო ობლიგაციების შესყიდვა დაავალა. 1980-იანი წლების დასაწყისში სოროსისა და როჯერსის კვანტუმმა წარმატების უდიდეს სიმაღლეს მიაღწია. ჰეჯ ფონდის კაპიტალი 100-ჯერ გაიზარდა და ეს იმის მიუხედავად, რომ 1970-იანი წლები ფინანსური კრიზისით ხასიათდებოდა. 1980 წელს ჯორჯ სოროსისა და ჯიმ როჯერსის გზები გაიყო. ამ უკანასკნელს კვანტუმის დატოვება მოუწია. ყოფილ პარტნიორებს კონფლიქტი მოუვიდათ. როჯერსმა საკუთარი კომპანიის დაარსება გადაწყვიტა. გარდა ამისა, მან კოლუმბიის უნივერსიტეტში ფინანსების პროფესორად დაიწყო საქმიანობა. შესაძლოა დამთხოვა, მაგრამ სწორედ ჯიმ როჯერსის წასვლის შემდეგ კვანტუმის ფონდის მოგების მაჩვენებელი მნიშვნელოვნად დაეცა. კვანტუმის ფონდის დატოვების შემდეგ ჯიმ როჯერსი მხოლოდ 37 წლის იყო. პედაგოგიური საქმიანობის პარალელურად მან საკუთარი საინვესტიციო ბიზნესის თავიდან აწყობა დაიწყო. როჯერსის ინტერესს წარმოადგენდა მსოფლიოს სხვადასხვა რეგიონებში მიმდინარე მოვლენები და მასთან დაკავშირებული პროექტები. როჯერსის სამოქმედო სტრატეგია ასეთია: მისთვის საინტერესო ობიექტის შერჩევის შემდეგ აკვირდება მასზე ფასების ცვლილებას და ყიდულობს მაშინ, როდესაც მასზე ფასი მინიმალურია. ასეთ დროს დანაკარგები პროექტის არალობისას ასევე მცირე იქნება. ასევე იქცევა, როდესაც სურს რაიმის გაყიდვა და მას მხოლოდ პიკზე აკეთებს. როგორც როჯერსი ამბობს, კარგი ინვესტორიისა, ვინც გრძნობს საერთო პანიკასაც და ეიფორიასაც. 1990 წელს სპარსეთის ყურეში ვითარების დაძაბების შემდეგ მსოფლიო ბაზარზე ნავთობმა დაიკლო და ბარელზე $40 შეადგინა. ბევრი ფიქრობდა, რომ ეს ზღვარი არ არის და ფასი კვლავ დაიკლებდა. როჯერსი საწინააღმდეგოს ფიქრობდა. ის დარწმუნებული იყო, რომ ამ შემთხვევაში იმუშავებს მოთხოვნა მიწოდების კანონის წესები. მიუხედავად იმისა, რომ მცირე პერიოდში, როდესაც ერაყი კუეითში შეიჭრა ნავთობზე, ფასმა კი მოიმატა, მაგრამ მდგომარეობის დასტაბილურების შემდეგ ფასმა ისევ დაიწია. თავის წიგნში ჯიმ როჯერსი ამბობს, რითი დაიწყოს ადამიანმა, რომელსაც წარმატების მიღწევა სურს. პასუხი მარტივია. ხელი მოკიდეთ, რაც შეიძლება მეც საქმეს. შემდეგ კი დაკავდით მხოლოდ იმით, რაც ყველაზე მეტად მოგეწონებათ. მაგალითად, თუ კი საჭმის მომზადება გიტაცებთ, რესტორანი გახსენით და ასე შემდეგ. ჯერ კიდევ სწავლის პერიოდში ჯიმ როჯერსი ცდილობდა თვალსაჭირი გაეფართოებინა და მიეღო ამოუწურავი ინფორმაცია სოფლიოს ქვეყნების შესახებ. ის სწავლობდა ამ სახელმწიფოების არ მხოლოდ აზმყოს და ეკონომიკური მართვის წესებს, არამედ ისტორიასაც. უოლ-სტრიტზე მუშაობისას აღნიშნული დაინტერესება გაიზარდა. მაგალითად, როდესაც ჩილეში სამხედრო გადატრიალება განხორციელდა, როჯერსის პროგნოზით ეს გაზრდიდა ფას სპილენძზე, ლითონზე, რომლის მარაგებიც ამ სამხრეთ ამერიკულ სახელმწიფოში დიდია. ჯორჯ სოროსთან ერთობლივი ბიზნესის დასრულების შემდეგ ჯიმ რობერსმა ორჯერ 1990 და 2001 წლებში იმოგზაურა დედამიწის გარშემო. ამასთან მან პირველად ეს მოტოციკლის მეშვეობით გააკეთა. ამით როჯერსი გინესის რეკორდსმენი გახდა. პირველად ეს მოხდა 1990-92 წლებში, მეორედ 99 წლიდან 2001 წლამდე. მეორე შემთხვევაში მოგზაურობა განხორციელდა ავტომობილის მეშვეობით, რომელიც $900,000 ხედა. პირველი მოგზაურობისას როჯერსი სასიამოვნოდ გაოცებული დარჩა პოზიტიური ცვლილებებით ბოსტონში, მას შემდეგ რაც ხელისუფლებაში შავკანიანი უმრავლესობა მოვიდა. ადგილობრივ ბირჟაზე მან კომპანიათა ნახევარი შეისყიდა. ბოსტონის კომპანიებით როჯერსი მომავალშიც დაინტერესდა. ამ ქმედებამ აღნიშნული სახელმწიფოს ფინანსური ბაზარი გამოაცოცხლა. გარდა ამისა,
ინვესტიციები განხორციელდა გაცილებით რთული პოლიტიკური ვითარების მქონე სახელმწიფოებშიც, როგორიცაა მოზამბიკი და პერუ. თუმცა მან ისეთ სახელმწიფოებშიც იმოგზაურა, სადაც ფინანსების დაბანდების პერსპექტივა ვერ დაინახა. ასეთ ქვეყნებს შორის მოხვდა რუსეთიც, რომელიც როჯერსმა კორუფციის მაღალი დონის გამო დაიწუნა. თუმცა ზოგიერთი მისი პროგნოზი ცოტა არ იყო სედმეტად არარეალისტურია. მაგალითად, თავის დროზე როჯერსმა პაკისტანი დაშლის პირას მისულ სახელმწიფოს შეადარა. ასევე უწინასწარმეტყველა რამდენიმე ნაწილად დაყოფა ინდოეთსაც. 1994 წელს ჯიმ როჯერსმა გამოსცა წიგნი „მოტოციკლისტი ინვესტორი, რომელიც მის მოგზაურობასა და შეხედულებებს მიეძღვნა“. 1998 წელს ჯეიმს როჯერსმა საკუთარი სასაქონლოს სანედლეულო ინდექსი შექმნა, რომლის აბრევიატურაც არის RICI. მეორე მოგზაურობისას მან კიდევ ერთი წიგნი დაწერა, რომელსაც „კაპიტალისტის თავგადასავალი“ უწოდა. მალე წიგნი ნამდვილ ბესტსელერად იქცა. აღნიშნულ წიგნში როჯერსმა მიმოიხილა ის ქვეყნები, სადაც იმოგზაურა და მათი ეკონომიკური მდგომარეობა შეაფასა. სულ როჯერსმა 116 ქვეყანაში იმოგზაურა. 2004 წელს ჯიმ როჯერსმა კიდევ ერთი წიგნი დაწერა, ამჯერაც ის სასაქონლო ბირჟებს შეეხებოდა. მეორე მოგზაურობისას ჯიმ როჯერსს თან ახლდა მისი მეუღლე პეიჯ პარკერი. მათ 116 ქვეყანა და 255,000 კილომეტრი სპეციალურად მათთვის დამზადებული მერსედესით გაიარეს. ეს მოგზაურობა ასევე შევიდა გინესის რეკორდების წიგნშიც. მეორე მოგზაურობა დაიწყო ისლანდიაში. შემდეგ როჯერსის მერსედესმა გადაკვეთა მთელი ევროპა, ყოფილი საბჭოთა კავშირი, ჩინეთი, აფრიკა, ახლო აღმოსავლეთი და ამერიკის კონტინენტი. 2002 წლის 5 იანვარს როჯერსების წყვილი ნიუ-იორკში დაბრუნდა. 2007 წელს ჯიმ როჯერსმა გაყიდა თავისი მამული ნიუ-იორკში დაახლოებით $16 მილიონად და საცხოვრებლად სინგაპურში გადასახლდა. როგორც მან აღნიშნა, ამის მიზეზი ისა, რომ დადგა გარდამტეხი მომენტი აზიური ბაზრების საინვესტიციო პოტენციალში. თუ კი ჭკუით იმოქმედებდით, 1807 წელს აუცილებლად გაიგზავრებოდით ლონდონისკენ, 1907 წლისათვის ნიუ-იორკისკენ, ახლა კი ჯერი აზიასია. ახსი ახსნა თავისი გადაწყვეტილება ჯიმ როჯერსმა. ამასთან მან არ მოისურვა უშუალოდ ჩინეთის მთავარ ეკონომიკურ დედაქალაქებში, ჰონკონგსა და შანხაიში ცხოვრება, რადგან იქ არსებული ეკოლოგიური მდგომარეობა არ მოეწონა. ამდენად მან არჩევანი სინგაპურზე გააკეთა. სინგაპურში საცხოვრებლად გადასვლის შემდეგ ჯიმ როჯერსის სავიზიტო ბარათები ორენოვანი გახდა, ინგლისურს ჩინური დაემატა. თავის მრავალრიცხოვან საჯარო გამოსვლებში როჯერსი ხშირად ამბობს, რომ მომავალში ბიზნესის ერთ-ერთი მთავარი ენა იქნება ჩინური და უმცროს თაობას მის შესწავლას ურჩევს. ჯიმ როჯერსის ორივე ქალიშვილი თავისუფლად საუბრობს ჩინურად, თუმცა თავად ჯიმმა ეს ვერ შეძლო და ამას თავის ასაკს აბრალებს. ეს იყო დიდი ბიზნესი რადიო პალიტრასა და პალიტრა დიდებს. დროებით.